ჩვენი თეატრის ხელფასი, სახიობების ხელფასი, ცოტათი აღემატება პენსიონერებისათვის გამეტებულ სამარცხვინო თანხას. Თეატრალები პენსიის გარეშე არიან დარჩენილი. Ამის მიზეზი კი კანონია, რომლის მიხედვით ისინი საჯარო სამსახურში დასაქმებულ პირებად ითვლებიან. Კანონი საგამონაკლისო დაშვებასაც ითვალისწინებს და ჩამონათვალი საკმაოდ დიდია. Მაგალითად, ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, პროფესიულ და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ასე შემდეგ დასაქმებულ ადამიანებს ხელფასთან ერთად პენსია წერიცხებათ. Ჩამონათვალში ვერ მოხვდნენ თეატრალები. Შესაბამისად, აქ მომუშავე საპენსიო ასაკის ვერც ერთი თანამშრომელი პენსიას ვერ იღებს. Კანონი ეხება ყველას, ვინც თეატრშია დასაქმებული, როგორც მსახიობებს, ისე ტექნიკურ ჯგუფს, ადმინისტრაციასა და კაპელდინერებს. Პენსია თავისთავად რაღაც ეს არის აუცილებელი და იმის შემდეგ მსახიობს უნდა ჰქონდეს ღირსეული ანაზღაურება. Მსახიობისა და ქუთაისის საკრებულოს დეპუტატის ანა კოხრეიძის თქმით, პრობლემაა ის, რომ პენსიას ვერ იღებენ, მაგრამ ამასთან ერთად მიზერულია ის ხელფასიც, რომელსაც თითქოს და ამის დასაკომპენსირებლად უნდა უხდიდეთ სახელმწიფო. Თვალებს არ უჯერები და ყურებს, როდესაც გამოვიდა ქალაქის მერი და თქვა, მე ხელფასი უნდა მოვიმატო 10%. Მან თქვა, რომ მე ეს არ მყოფნის და ნაკლებად აინტერესებს სხვა რა მყოფნის. შეიძლება 6-ათი, 7-ათი ვარი იყოს საშუალო ხელფასი მეთხი შვილის თეატრში და მსახიობი მშიერი გავიდეს სცენაზე, მე ამის შესახებ კულტურის მინისტრი და პასუხი არ მომსულია. Გამალებული შრომა როა, მაგ საკითხებს თქვენ შეგიძლიათ მაგი პარლამენტის კომისიას მიაკითხოთ და ისინი გეტყვიან რა დღეშია დღეს მაგ საკითხი. Ასეთია ინფორმაცია, რომელსაც საქართველოს თეატრალური საზოგადოების ქუთაისისა და იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ლევან როხვაძე ფლობს. Მან საბოლოო პასუხისათვის საკანონმდებლო ორგანოსთან გადაგვა მისამართა. Სწორედ საკანონმდებლო ორგანომ უნდა განახორციელოს კანონში ცვლილება, თუმცა ჯერჯერობით ამ კუთხით გადადგმული ქმედითი ნაბიჯები არ ჩანს. Მეგატივის მიერ პარლამენტიდან გამოთხოვილ ინფორმაციაში ვკითხულობთ. Დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს პარლამენტში არ არის საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი სახელმწიფო პენსიის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება, რომელიც გაითვალისწინებდა თეატრში დასაქმებული პირებისათვის სახელმწიფო პენსიის მიღების შესაძლებლობას. Ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის თქმით, თემაზე მუშაობენ. Თუმცა ზაზალომინაძემ კითხვაზე, თუ როდის შეძლებენ თეატრალები ხელფასთან ერთად პენსიის მიღებას, კონკრეტული პასუხი ვერ გაქვცა. Რჩება დაახლოებით 5500 ადამიანი, რომელიც სხვადასხვა სფეროში არის დასაქმებული, იღებს საკმაოდ მაღალ ანაზღაურებას და პარალელურად ვერ იღებენ საპენსიო ანაზღაურებას. Ერთად ყველაფერს ჭირდება თანხები. Ეს ადამიანები იღებენ ანაზღაურებას, მესმის რომ ჩემი პირადი პოზიცია არის რომ უნდა იღებდნენ ესენი. ჩემი პირად პოზიცია თუ გაინტერესებთ, მაგრამ არსებობს არგუმენტები აქვს სათანადო მთავრობასაც, სხვა ადამიანებსაც, რომელიც აი ეს გამონაკლისი ჯერჯერობით იყოს ესე. ამიტომ ძალიან აქტიური განხილვა იყო ჯანმრთელობის და სოციალურ საკითხთა კომიტეტში, როდესაც წარმოდგენილი იყო 2024 წლის ბიუჯეტი და დიდი დრო დაუთმეთ ზუსტად აი ამ თანხების დაანგარიშებას. Მილიონებზეა საუბარი წლის განმავლობაში. Მთავრობა ეძებს თანხებს იმისათვის, რომ იყოს სრული თანაფარდობა ყველა პენსიონერ შორის. Მეგატივი დაინტერესდა, თუ რამდენია ის მაღალი ანაზღაურება, რომელზეც ზაზალომინაძე საუბრობს. Ჩვენ საჯარო ინფორმაცია კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროდან წერილობით გამოვითხოვეთ, თუმცა ერთთვიანი ლოდინის შემდეგაც პასუხი არ გვაქვს. მოგესალმებით საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. Ხომ დაელოდოთ ოპერატორს. გასმოდეთ, რომ მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით თქვენი საუბარი ოპერატორთან იწერება. წერილი ხო, საჯარო ინფორმაცია დასრულებული არ არის, მიმდინარეობს ჯერ კიდევ განხილვა, განხილვაში ხო წერილი. Უკაცრავად 16 ოქტომბერსა დარეგისტრირებული და იქამდე უკვე საკმაოდ დიდი დროა გასული. Ah, te-am spus că te-am spus
ჯერ არ არის შესრულებული და შესრულებული რომ იყოს ეცემებოდა ცხრომისებას ახალის პროცესში და ზოგადად კანონის მიხედვით 10 სამუშაო დღეში უნდა მომეწოდოს პასუხი ეს არის ოქტომბერში ხო გასაგებია კი ბატონო მაგრამ ახალის პროცესში თქვენერად ბევრი მასალები არის ეს საჯარო ინფორმაცია შემოსული და შესაბამისად დაჭირდება ამის გამოტანა თავად კარგით მადლობა თეატრალებს სამართლებრივი ბერკეტის გამოყენებას ურჩევს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის ხელმძღვანელი დარინე სალდაძე. ისი თქმით, მიუხედავად საგამონაკლისო სიაში ყოფნისა, პრობლემები შეექმნათ მუზეუმის თანამშრომლებს. ისინი საკითხზე დაობენ. იგივე ურჩევს სალდაძე თეატრალებსაც. ვფიქრობ, რომ მსგავსი კუთხით თუ კი რომელიმე წარმომადგენელი გადაწყვეტდა დავის დაწყებას, შეიძლება ვთქვათ, რომ აქ დისკრიმინაციულ მოპყრობას აქვს ადგილი კონკრეტული ლეგიტიმური მიზნის გარეშე. მათ შეუძლიათ ჩვენთანაც მოგმართონ კონსულტაციისთვის, ხადია დავეხმარებით განცხადების მომზადებაში, რომ შეძლონ დასაბუთებული არგუმენტებით მიმართვა, შეუძლიათ მიმართოს ახოდამცველის ოფისს, იმიტომ რომ ახოდამცველს აქვს თავისი კომპეტენციის ფარგლებში, რომ დაადგინოს საქმეზე დისკრიმინაცია, რაც შემდეგ უშუალოდ ის რეკომენდაციას გასცემს იმ ორგანოების მიმართ, რომლებსაც აქვთ ვალდებულება, რომ მსგავსი დისკრიმინაციული ჩანაწერი მოპყრობა, რომელიც არსებობს კანონმდებლობაში თუ პრაქტიკაში მისი აღმოფხვრა უზრუნველყონ. შესაბამისად ფიქრობ, რომ ამ უცემულობით დავის დაწყებას პირველ რიგში ეს დაბიჯებია ცხადია გადასადგამი აქვს მნიშვნელობა, ისევე როგორც იმ მოქალაქეებმა, რომლებიც მუზეუმებში იყვნენ დასაქმებულები და მოგმართეს, მათ დაიწყეს დავა და ფიქრობ, რომ ეს დავა მათთვის წარმატებული აღმოჩნდება. Როგორც თემაზე მუშაობისას დავადგინეთ, პრობლემა ფულია, რომლის მოძიებასაც სახელმწიფო ვერა და ვერ ახერხებს, რომ თეატრალებს კუთვნილი პენსია დაურიცხოს. ამასთან ხალხზე მზრუნველმა ხელისუფლებამ წარმატებით შეძლო საკუთარი ხელფასების გასაზრდელად ფინანსების მოძიება.